შენ თავისუფალი ხარ, ნებისმიერ რაღაც შეგიძლია წარადგინო, მაგრამ მაინც სავალდებულო არ არის, მაგრამ შენთვის უკეთესი იქნება თუ რაღაც კონტექსტში ჩაჭდები და უფრო პაფსას შესთავაზებ ვიდრე რაღაც. რომ მაინც მასაზე უფრო მეტი მიგული იყო. ხო, რა ის ვერ დაიკვეხნის, რომ რაღაც გემოვნების ზეიმია და რაღაც ის არის. ხო, ის გაურკვევლობა რომ მოხდა რომ პირველ იმაზე უფრო ნაკლები ბოლი იდგა, ვიდრე მეორეზე, აი მართლა. Magram, tavari, iqo ro ai chens gamosloshi, rogori iqo, itsi? Tavdajerebuloba igznoboda da aketebda amas profesionali. Tipi aketebda ar nerviulobda. Mara imden boli iqo ro anu magbolshi rogori unda imqe. Khoda imden boli iqo da rave boli qorta mogiqia. Sheilo tansatsmoshat. Tan is iqo, ki gavbrazi, mara komediuri shemtkhova, imtoro 60 tseli es Eurovizia gazi da Sakartvelos daemarta, martoro ai ბოლმა რაღაცა აი არ ვიცი, ნუ დაფარა ყველაფერი და აი არასდროს ისტორიას არ ახსოვს რომ ვინმეს ეგეთი რამე დამართნა და ჩვენც ნუ ეხა რაღაც რაღაცა უცნაური ხო მე ნახა ვიდეო სადაც პირველი გამოსვლა და მეორე გამოსვლა ერთად იყო შედარება და ის პირველიც გადაიღეს. კი არა, ძალიან ის იყო, კარბაძაკლებული პანიკაში იყო, იმიტომ რომ ამდენი ბოლი რაღაც ვერ მიხვდა, რომ ხანდა იყო რა იყო. სპეციალურად გააკეთეს ეგრო, ისეთი ძლიერი ნომერი იყო და იმენა ხალხი ელოდებოდა რომ აი იცოდნენ რომ იცოდეს სხვა გამოიმარჯვებდა იცოდნენ და ამიტომ ისე ცოტა დაფარეს მაგარი რო არ გამოჩინეს მაგრა გაუკეთებია მაგრა გაუკეთებია აი ჰილტვი არ ვიცი ხო მოკლედ ასე თუ ისე ასე იყო თუ ისე იყო ამაყები ვართ იმით რომ კარგი გამოსვლა ქონდა ევროვიზიაზე დანარჩენებს რო შევხედე და თუნდაც იმეებს ვინც გადაგვასწრო ქულები თუ რაღაცა მე მაინც ვფიქრობ რომ ერთი იმერი ქონდა ანუ როგორი სიტუაცია იყო, იცი რომ ანუ ბევრი მეგობარი მაგ ფინალის დღეს შევიკრიბეთ ერთად და აი ველოდებოდით იქ ჩართული და როდის დაიწყება და ყვირილებით და სალომე ბაკურაძე ისე ნერვიულობდა ისე ნერვიულობდა რომ არ იცი ისე ნერვიულობდა ასე ზოს ეს ბოლი არის გადიგამოდი არჩერდე იმე არჩერდებოდა სალომე ხოდა კარგი იყო. მოგეთ მადლობა შენ ამ ყველაფრისთვის. ერიქით მადლობა გვერდით. ის რა მინდა რომ გითხო ის გახმაურებული თემა რაც მინდა იმას შევა ხო აი კაბის თემას რა რომ. ეს კაბა საბოლოო ჯამში ანუ ვისი იყო? ვისი დიზაინი? ჩემი. ვისი თანხა იყო ამაში გადახდილი? თანხაც ჩემი იყო. არა, ნუ არ შემიძლია არაუნიშნო რომ გამოყო პირველ მარხმა ამისთვის თანხა, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც არ გინდა უბრალოდ რაღაც კოსტიუმი და ფიქრობ რომ უკეთესი შეიძლება რომ ეცოს და უკეთესობისთვის რა თქმა უნდა არ არ დაეთახმე რაღაცაში უკვე სწორია. არა, ის პირველი ჩემი გადაწყვეტილება იყო უბრალოდ მე ისეთი არ აღმოჩნდა როგორიც მინდოდა რომ ყოფილიყო. გადაცემის თემასაც შევეხო ცოტა. აა ხო, კოსმოსი გვაქვს გადაცემის თემა. მეური ვიფიქეთ ცოტა ვიფიქე მოიფიქე პო კოსმოსი იმე იგი აი თელი დღეა დღეს ვაპარაკობთ კოსმოსი ზაციურის ხელები ძალიან საინტერესო თემაა კონდა რომელიც გვესაუბრებოდა რომ ვიღაც ტიპები არსებობენ რომელიც შეიძლება სახში მოვიდეს და გითხრას რომ ე მხედავ ვერა მე ხედავ რაღაცები ანუ არიან და შეხება ეგეთ თვითონ და შეიძლება კონჩიტა იყოს ეგეთი შეიძლება კონჩიტა იყოს ეგეთი ხო შენ არ ხონია შეიძლება უცხო პოინტერებს არა ჯერა რომ არსებობენ აა ვერ ვიტყვი რომ არ მჯერა, იმიტომ რომ რაღაც დარწმუნებულია რომ ამხელა სამყაროში რაღაც იქნება, ეხა ცივილიზაცია შეიძლება ესეთი არ იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც წარმონაქმნი მაინც იარსებს. მე პირადად შეხება არ მქონია, მაგრამ რა ვიცი, ძალიან საინტერესოა საერთოდ და ძალიან საკაიფო დაალაგე აზრი. ძალიან საინტერესო დაალაგე აზრი. მარზე წახვიდოდი საცხოვრებლად. ხო, ნასას აქვს ახლა, ნასას აქვს პროექტი, არის ცეკ პროექტი. მიცი კი. დოქტორი. რა, ანუ მოხალისეებს იწვევენ, რომ უნდათ იქ მარსზე. სხვათაშორის ვიცი, რომ ლედი გაგაც აპირებს ჩასვლას და პირველი კონცერტი უნდა გამართოს მარსზე. რაღაცა. უკან როგორ ჩამოვა მე. აი, უკან როგორ ჩამოვა. და ანუ ლედი გაგა მე მგონი თვარეზე აპირებს. ჩამოვა მე მგონი. აი, აქვე რა თვარეზე, რა მასთან რაღაცა. აქვე თვარეზე ჩადი, ჩამოდი. ხო, რა ვიცი, მე არ ვიცი, წავ ნუ არ დავრჩებოდი, მაგრამ ნახავდი რატომაც არა. დიდი სიამოვნებით. ძალიან დიდი სიამოვნებით ნახავდი. ანუ მაგალ ისევა რა, სადღაც რაღაც წლები რო გავა, იმაზე სანახაო რო წავიდე და წავიდე.
ანუ რაღაც ის მე როგორც არ მინდა ხო მეც პრინციპში ხო ანუ მაგაზე მაგარი რა უნდა აი ყველგან მაქვს სურათი ნანახი შორიდან დედამიწა იქიდე ფილმებში რაღაც მაგრამ საკუთარი თვალით რო ხედავ ამას წარმოიდგინეს ისეც მრავალფეროვნება ეხა არ გვაწყენს და კარგი მაგრამ აი ერთი თვე უყურებ შორიდან შენს დედამიწას ორი თვე სამი თვე და იქ დედამიწის გარდა კიდე ჩას რაღაცეები და ეგ არის ძმაო იმიტომ არავინ არ არის კოსმონავტი რო ლაპარაკობს ნუ ჩემი აზრით რა იმიტომ არ შეიძლება მაგათ იქ მეტეორის და თან ის მეტეორების დათრევის საშუალებაც ხო არის უკვე ჩამოვარდა სადღაც და კანაბიდოვი კანაბინო იდოლი შემცველობა აღმოაჩინეს იქიდან ჩამოვარდა მარიხუანა მოქისტეს ეგრევე ხო იქ ეგრევე ჩუ გადა მართლა ხო ის ეგ ნასამ და ოფიციალურად გამოაქვეყნა რომ რაღაც მეტეორი ჩამოვარდა რომელიც გამოიკვლიეს და THC-ს შეიცავს ანუ რა ასაც შეიცავს მარიხუანა ანუ კოსმოსი ბედნიერია. ანუ კოსმოსი იბოლება. კოსმოსი მაგრა აბოლებს. ანუ კარგია მართლა. მაგას ისე. ხო და მაგას და დაკავშირებით უნდა გითხრა, შეიძლება რომ გავრცელდა რაღაცეები. ჭორები, დარწმუნებული ვარო ჭორები. რაღაცეები რომ გავრცელდა დაიჭირესო. ხო. და ფაშისტინი მიცესო. ხო არა. და შენ არ ახარ ეს სხვა არის. იმიტომ რომ ავსტრიაში ხო არ არის დეკრიმინალიზებული. იმიტომ რომ ავსტრიაში ხო არც გაუგიათ საერთოდ ეგ რა არის. ხო და მოდი ერთხელ და სამუდამო დაამსხვრი ეგ ჭორები ხა და უთხარი ადამიანებს სიმართლე. არა. მე არ მაქვს ფაშისტინი მე. შეფთვის არ მოუციათ ფაშისტინს. არა ხო. ძალიან დიდი სიამოვნებით გავერთობდი ეგრე ევროვიზიის შემდეგ რაღა დაგიმალოთ მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვასწარი და გვია ძალიან მაგასე ეგრე რეისი იყო და წამოვიდა მაგასე ძინა და შემოვა და იყო რამე ევროვიზიის მე ყველა ერთად სამ რესტორანში ბანკეტი ხო რამე საბანკეტი და მაგრამ after party არ ქონდა აი სულ იყო after party ყოველ დღე after party იყო მაშინ როდესაც არაფერი არ ხდებოდა მაინც იყო after party მაგრამ ესე იყო რა რაღაც უცნაური რა მოინდურო მუსიკა რაღაც ანუ ხო რა კონჩიტას რა ვიწყდება უბრალოდ გახდილი რა არა კონჩიტა არ დადიოდა ხოლმე ეგეთ რაღაცებზე არა კონჩიტას იმიტომ რომ ძივა არის აი იცი რა ხო მეც უღადავდი ხოლმე კონჩიტაზე მაგრამ რო ნახავ ესე მართლა ძივა იმიტომ რომ წამყვან ქალებში ყველაზე ქალი კონჩიტა იყო რეალურად და ეს არის რა ყველა თუმართან თამაშობ თამაშ შენ კარგად იცი მოგეხსენება და შენც მოგიმზადეთ განსაკუთრებული თამაში Angry Birds-ი უნდა გეთამაშოთ. სიამოვნებით. ზოთ ხარ რომ დაგვამართ ხო? აბა რა. ჩვენ ძებით ბაყაყები თუ რაც არის. ყვავები. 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 კონჩიტები ჩვენ. ჩვენ ძებ კონჩიტები. კონჩიტას ვერ დავამარცხებ. რასნიშნავს. მე არ ვარ ჰომოფობი. და დავედით თამაშზე. 3, 2 და 1 და Angry Birds-ი შემოფრინდა ჩვენთან სტუდიაში. დია ხალბატონებო და ბატონებო დია. დადგა თამაში დრო გიძინა თამაში და Angry Birds-ი შემოთავაზეთ ამ ეტაპზე რომელსაც ნინა ითამაშებს ნინიც დაეხმარება ნინი დაეხმარება როგუები ბიჭების წინააღმდეგ ჩვენ ვიქნებით იქ ისინი ჯავია კარგად აკეთებს თუ ფროს ყოველ შორის ვიდრე მე იქვე ადგილზე გავაკეთე გავს კიდეც ხო გავს ეგავა თვითონ იდეის ავტორიც ეგ არის ამის გაკეთებულია ეს მწვანე რაღაცები კარგი შოს გურა უკვე შე დაი შე შენ გავშენე წესები არის მარტი უკეთ გაქვს 6 სროლა და მე და ფაქო უნდა დაგვამართ ხო კი ბატონო ანუ ჩვენი კო უნდა დაგვამხო თავზე მოკლედ დაგამხოთ თავზე დაგამხოთ ხო და ჩვენ გოს გამოდი ჩვენ ადგილას აჰა შეგვიძლია დავიწყო და ვაკეთე ისე აი ეს სწორად მოდი ვარ ვიღაცამ დამიძახეთ მოდი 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 ოკაია ვა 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 ოი ვა ვა მაკლავა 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 კარგი ერთი ეხლა ერთი და უკვე თუ მომიწვით და ვა მარა ეს რა ვაკე ა თუ რო ვერ დაგვანგრია ჯერ ესე ვა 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 მიდი მიდი რო გადავიდე რა კი არ შეიძლება შეიძლება ვერ შედავ იმ მაინც აა ეს არის სწორი გადაწყვეტილება. არა, შეიძლება ეს ფარამეს რა ვქნა. მიდი, მიდი. ამიტი. რა, ის არ დინგრო. მაგარი გამზეგა. მაგარი. კარგი, ესე იგი დაწებებული გაკეთე. სა. Yeah.
Paco, wow. Okay, mai e gamarjebuli khara. Ერთი-ერთი. Ბანდი, კარგი გამოვიდა. სამაგეროდ მერა მიქენი, მერა დღეს ჩამო. ამას ისაა საყოფა ნახე ისედა სადღაც დღეში არის მაგრამ. მადლობა რომ ჩვენ სტუმარი იყავი, ჩვენთან ოჯახში სტუმრად იყავი უფრო სწორად. დიდი მადლობა რომ მოგვიწვიე. და ყვა. მოგდეთ ყბინა ბიბინა 18 ყოველ შაბათ ყოველ 9 საათზე გამოდება და პატალებო.